საკვლავად ჭრის უმაღლესი საბჭო, სადაც განათლების კომისიის გაფართოვებული სხდომა გაიმართა, სულ სხდომაზე სამი საკითხი განიხილეს. სხდომის ფარგლებში აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს დირექტორის მოხსენება მოისმინეს, რომელიც ფიქრობს, რომ კულტურული ძეგლის სტატუსის მინიჭებისა და გაუქმების საკითხი საკანონმდებლო დონეზეა მოსაგვარებელი, რაც ძველი ბათუმის ტერიტორიაზე დასახლებულ ოჯახებს ხშირად პრობლემებს უქმნის. მეორე საკითხად უმაღლესი საბჭოს აპარატის საჯარო მოხელეთა დამატებითი საკვალიფიკაციო მოთხოვნების დამტკიცების საკითხი იქნა გამოტანილი, რაც ამჟამად განხილვის პროცესშია. სხდომაზე ასევე საქართველოს განათლების მინისტრის ინიციატივა განიხილეს, რომლის თანახმადაც განსაკუთრებული ნიჭის მქონე აბიტურიენტებს ეროვნულ გამოცდებზე ბარიერის გადალახვის გარეშე სწავლის გაგრძელების საშუალება უნდა მიეცათ. გიორგი მასალკინის განცხადებით, აღნიშნული ინიციატივა საკმაოდ მნიშვნელოვანია. მინისტრის ინიციატივით ის ვინც ვერ გადალახა ეროვნული განოცდები, მაგრამ აქვს განსაკუთრებული ნიჭი, რომ მიეცეს მათ უფლება ჩარიცხვისა და ჩვენ გამოთქვით ძალიან ბევრი შენიშნა ამ ინიციატივასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენი აზრით კანონი, ეს კანონპროექტი არ არის დახვეწილი და ძალიან ბევრ საკითხს ბადებს. ვინ განსაზღვრავს რა არის ნიჭი დაჯილდოებული, რა კრიტერიუმები არსებობს, რა პარამეტრები და ეს შენიშნები გაიგზავნება თბილისში. კანონმდებლობაში იქ არის ძალიან ბევრი ცვლილება, რა ერთ-ერთი მთავარი ცვლილება არის ძეგლის მიმართ საკადასტრო მიწის ნაკვეთის შესახებ. მაგის გარდა კიდევ არის ცვლილებები, რომელსაც ალბათ საქართველოს საროვა გადაწყვეტს და ალბათ მიმართავთ ჩვენ საკანონმდებლო ორგანოს წერილობით, რომ ეს საკითხები ყველაფერი განიხილონ. იმიტომ გვინდათ ცვლილებები, რომ არის კაზუსები, ამ კანონში არის კაზუსები ძალიან ბევრი. არის შენობა, რომელსაც აქვს ძეგლის სტატუსი, მის გვერდით არის შენობა, რომელიც უსახურია და რომლის დღეს თუ არა ხვალ დაინგრევა და არავითარი სახე არ აქვს და ამ დროს მესაკუთრეს არ აქვს მისი დანგრევის უფლება არ აღასა.